ეთერში რაც გავიდა ამ სიუჟეტში გესმოდათ ქალაქ თბილისის პოლიციის საპატრულო პოლიციის უფროსი გიორგი გიგეჭკორი როგორ ყვირის რომ კანონით თურმე 50 მეტრის დაშორებით უნდა მოხდეს ადმინისტრაციული შენობიდან მანიფესტანტებისა და მომიტინგეების განთავსება ეს ადამიანი არის უბრალოდ იურიდიულ განათლებას მოკლებული ადამიანი და სამწუხაროდ ქალაქ თბილისის საპატრულო პოლიციის უფროს წარმოდგენაც კი არ აქვს რა წერია კანონში ყველაზე სამწუხარო იყო ის რომ სამართლომ არანაირი მტკიცებულებები არ განიხილა ჩვენი უამრავი მოთხოვნის და მიუხედავად რომ მათ ეხილათ ეს ვიდეო ჩანაწერები ჩოლობა დაასრულა საპატრულო პოლიციამ პარლამენტის შენობის წინ და სადაც მივიდოდეთ ამ გეზის საიტებს ხონდა აღებული არ მეგუშოს ამ დადგენილ ადგილამდე დადგენილია რომ მას და მის მეგობრებს ქალაქ თბილისის მერიისგან გაეცათ უარყოფითი პასუხი მითითებული აქციის ჩატარებაზე მათ ეს პასუხი კანონით დადგენილი წესით არ გაუსაჩივრებიათ, ანუ ეს ჭირდებათ მათ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ჭირდებოდა პირადად პიროვნულად პრეზიდენტ სააკაშვილს, რომ არ მისულიყავით მასთან. მე დაჩის საგურიეს სასამართლოს პროცესზე ვიყავ მხოლოდ ადვოკატი და იქ როგორც მე ვიცი, ასევე სხვადასხვა იმ დანარჩენ პროცესებს მსგავსი სურათი აქვს. ეს იყო პოლიციელი პატრული იმედა მაჩიტაძე, ახალგაზრდა კაცი, რომელიც ამბობს რომ მივედით, ისინი ატარებდნენ მანიფესტაციას, იყო 20-25 კაცი, ხალხს უღობავდნენ გზას, ფეხით მოსიარულებს არ ატარებდნენ, მათ არ შეეძლოთ გვერდი აევლოთ, როდესაც მოუწოდეთ, ისინი დანარჩენები დაიშალნენ და ეს სამი დარჩა და მერე ეს სამი კეტავდა გზას. ყველასთვის ცნობილია, რომ სამი ადამიანის შეკრებას არ ჭირდება არანაირი კანონი მიტინგებისა და მანიფესტაციების შესახებ და სამი ადამიანი არავინ არ მიმართავს მერიას იმისათვის, რომ მათ ჰქონდათ საშუალება ფოტოსურათებით იდგნენ რომელიმე შენობის წინ. რაც შეეხება 25-30 მეტრის დაშორებით მდგომ პირებს, რომლებიც არ ღობდნენ შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონს, ეს ერთის მხრივ მიუთითებს იმაზე, რომ პოლიციამ ან არ იცოდა, რომ კანონი არ გულისხმობდა 25-30 მეტრის დაშორებას, არამედ კანონი აკრძალულია მხოლოდ 20 მეტრის რადიუსის მდებარე ტერიტორიაზე. ერთადერთი აინტერესებს რა არის ხელისუფლების ნება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხელისუფლების ნება იყო ამ ადამიანების დასჯა და ის გამოიყენეს. ეხლა ექსპერიმენტს ატარებენ ჟურნალისტები პარლამენტთან, დგანან სამი პირი და აინტერესებს იქნება თუ არა იგივე კანონი გამოყენებული მათ წინააღმდეგ.